ნამცხვრის სახლი ახალციხე გთავაზობთ, სადღესასწაულო ტორტებისა და ნამცხვრების ფართო არჩევანს. გვეწვიეთ ქალაქი ახალციხე კოსტავას 61 ან დაგვირეკეთ. რა არის აუტიზმი? სამხრეთის კარიბჭემ ადგილობრივები გამოკითხა. არც ტერმინოლოგიით ვიცი და არც ფიზიკურად არც არავითარ შეხება არ მქონია მასე დაავადებას. აუტიზმი ვიცი რომ ბავშვების დაავადებაა რაღაც დაავადებიდან, ხო, ეგრეთი რაღაცა. აუტიზმი არის დაავადება. როგორ არ გაგვიგია დახმარება უნდა თან ბავშვებს და თავრობა მიუძღეს გვერდში რომ ეს ბავშვები კარგად იქნას სხვა ბავშვებთან ერთად. გაგვიგია არც არავის არ უთქვია. და თუ არ ამიგვითხრა ვერ გავიგებთ. აი დღეს არის აუტიზმის საერთაშორისო დღე. აუტიზმი არის მოცდა დაავადება, რომელიც არ იმყოფება და არის თანდაყოლილი.